Hold up. გაუმარჯობათ ყველას, მე ვარ ტროლი და დღეს ჩვენ გადავიღებთ Anti-Online-ის ჯგირის მერვე Let's Play-ს. ჩემთან ერთად იქნება ჩემი ძმა და დამწერი იუთუბერი Geo Gamer Brothers-ი, მოგესალმებით ყველას. ჩემი ძმაც აქ არის, დღეს შევეცდებით რომ ეს ხელი მოვიგოთ. ამოვუქაჩოთ როგორმე. ეს რა გამიაგა. ჩემი ანი აიღეს. მგონი უკვე მოგება აღარ გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ ეს სამი მოწინააღმდეგეები აღარ არიან ეგეთი ძლიერები, ალბათ სანამ სუსტები იყავით, ფლაგებს იტანდნენ თავისუფლად. და მიუხედავად იმისა, შენთან არიან M0-ებიც. იქითაც. ო, აგე მაგალითად შაფთი ეს ვასპირელი სამი თუ ხუთ კუბზე M0 როგორ უნდა გყავდეს? იმ სამრუმბიანი ვნახე M0-ები დადიოდა და ხუთ კუბზე მე ეგ ბოლო რანკიანში ვნახე ფრეზი M2-იც და ვიკინგი M1 თვითონ დაბაჯო. ნაკ, მოდი ახლა შევუდგეთ let's play-ს გავაგრძელოთ რაღაცა, გავიხუმროთ შეიძლება, მაგრამ უფრო let's play-ს მივხედოთ. აქ გავნაროთ. მაგრამ მოგეშველეს. ეხლა შევეცდებით გადავიტანოთ ფლაგი, მაგრამ როცა დადებენ ცოტა შემიძლია ფლაგი ავიღო, ავიღე. აქ ამინუსებულია ჩვენი ანი, იმედია მოტვინავს დადებს, აი დააგდო. <laughs> ეგ მაგარი. ჩაგეთვალა. აქ რა ხდება? აი აჰა, აქ რომ არ გაგიტყლაპუნოს ეხა ორი, სამივე ერთად. ა თუ ორი. ორმა. წინა let's play გადავიღეთ, მაგრამ ცოტა ცუდი გამოვიდა, რადგან M2-ები ყავდათ და აი ისე ნუ გამახსენდა დღეს გაუკეთებ, ანუ დავიხმარები გააკეთოს ინტრო და დაადებს ამ let's play-ს და ამ let's play, აი ეს ამ let's play-ს იხილავთ ინტროსთან ერთად. ეს ხდება პირველად, როდესაც მიყვარ მასთან სტუმრად და იღებს let's play-ს, იმიტომ რომ უნდა გამეკეთებინა მისთვის ინტრო და იმიტომ ვარ ეხა აქ. დაუყენებ ინტროსაც, ვასწავლი, ამის მერე თვითონ გააკეთებს. და დღეს შეგეძლებათ რომ ვიდეო ვნახოთ ინტროსთან ერთად. ცალკე ინტროს ვიდეოსაც დავდებთ ახალი. დიახ. უყურეთ მის ჩენელსაც უყურეთ, მანაც წადო დღეს ინტრო თუ არ ვიცი როდის დადო. გუშინ ინტრო იმ let's play. დღეს კიდე გადავიღე და ალბათ ხვალ ან საღამოს დავდებ ისევ სხვა let's play-ს. აქ ავიღე, გავრბი ვარ. შავ წაყვნენ. მე გავიდევი. გავეტიე. გავხტი. გრომი. და მე გასაკლავა. კიდევ. ეხა მაკლიეთ იმათ ერთი დროშა და არ გადაგიტანონ. შეეცადე მოიგო, ტური არ გამაზო. მოკალი. დაუხდი. ნარაოს. გაიკიდე. აუ იმათი ფლაგი ჩვენ გვაქვს. აუ, რაც მთავარია გაქვთ და ეს ტური უნდა მოიგოთ. მიუხედავად იმისა, რომ მაკლიეთ. დააბრუნეს. ავიღე. იმედია გადავიტან ამ ფლაგს. რადგან ძალიან გვჭირდება, იმათ ერთი დროშა გააკლია. დავდებ, კი, აუცილებლად ისეთი რა უნდა მოკლეს მოტვინაში მოკლეს. დავდნენ 7 9, იმედია. ჩემი ანები წამოიღებენ, მოაქვს, აქ დავხვდები, გავატანებ. ამ ხელს მოვიგებთ ალბათ. ვიდეო რა თამაშობს როგორც მე მეც უბრალოდ დიდი ფილები ვიყიდე. ბიჭო მე ხო ვიცი რა რატო გადაშევ. ისე გაიქცნენ მოთამაშეები. ფლაგს ავიღებ და არ დავდებ. აქ რა გამიკეთა მაგალითად ის თუ რა იქ შევხვდა. იმედია მოტვინავს და არ დადებს. აქ მიცეთ ამას არ მჭირდება. ზე კაი ხელი შემოატრიალებთ. მართალია. პირველ ადგილზე კი გავედა, მაგრამ არ დაელოდა და დადო. კარგით, ამით დღეს ვიდეო დასრულდება. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და კარგად ბრძანდეთ.